America შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა სამხრეთ აზიური ტურნე დაიწყო პირველი ქვეყანა რომელსაც ჰილარი კლინტონი ეწვია პაკისტანია. ვიზიტის ფარგლებში კლინტონი ავღანეთის დედაქალაქს ეწვია შემდეგ სამხრეთ კორეაში ჩავა და ტურნეს ვიეტნამით დაასრულებს. American შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა სამხრეთ აზიური ტურნე პაკისტანიდან დაიწყო. ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ ის საგარეო საქმეთა მინისტრს შაჰ მაჰმუდ ქურეშს შეხვდა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა პაკისტანის მეზობელ ქვეყნებთან მშვიდობიანი ურთიერთობისა და პაკისტანისადმი შეერთებული შტატების მხრიდან დახმარების ახალი ეტაპის შესახებ ისაუბრა. შეერთებული შტატები პაკისტანს 7 მილიარდ 500 000 დოლარით დაეხმარება. ისლამაბადმა ეს თანხა განვითარების პროგრამებში უნდა დახარჯოს. But at the same time, I know the State Department is concerned. ჩვენი ურთიერთობები პაკისტანთან მოიცავს არა მხოლოდ უსაფრთხოების საკითხებს. ეს ურთიერთობები მოიცავს ეკონომიკას, პოლიტიკას, განათლებას, კულტურას და ისტორიას. თუმცა არსებობს მოსაზრება, რომ ჩვენ არასაკმარისად ვმუშაობთ ამ ურთიერთობების გასაღრმავებლად. ამიტომ ჩვენ ყველა ღონეს ხმარობთ, რათა შევცვალოთ ეს შეხედულება და გავამყაროთ მიღებული შედეგები. დახმარება ძირითადად ორიენტირებული იქნება ისეთ სფეროებზე, როგორიცაა წყალმომარაგების სისტემა, ელექტროენერგია, ჰიდროელექტროსადგურების აშენება, სოფლის მეურნეობა და ჯანდაცვა. ჩვენი ქვეყნების ორმხრივ ურთიერთობებში ეს გარდამავალი ეტაპია. პაკისტანი და ამერიკის შეერთებული შტატები მუშაობენ, რათა უფრო გაამტკიცონ ურთიერთობები და ეს მისასალმებელია. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა პაკისტანსა და ავღანეთს შორის სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავების შესახებაც ისაუბრა. კლინტონის განცხადებით, ორ ქვეყანას შორის ვაჭრობამ უფრო ინტენსიური ხასიათი უნდა მიიღოს. პაკისტანიდან ჰილარი კლინტონი ქაბულში ჩავა, სადაც ის საერთაშორისო კონფერენციაში მიიღებს მონაწილეობას. კვირის ბოლოს ჰილარი კლინტონი შტატების თავდაცვის მდივანს სამხრეთ კორეაში შეხვდება. ჰილარი კლინტონის აზიური ტურნეს ბოლო გაჩერება ვიეტნამი იქნება, სადაც შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ერების ასოციაციის რეგიონალურ ფორუმში მონაწილეობას მიიღებს. რუსი პიანისტი და დირიჟორი ტაილანდის სასამართლოს წინაშე წარდგება მიხაილ პლეტნევს პედოფილიაში ედება. ბრარი 2005 წელს პლეტნევი კამერული მუსიკის საუკეთესო შესრულებისთვის გრემი დაჯილდოვდა. ცნობილი რუსი პიანისტი და დირიჟორი მიხაილ პლეტნევი ტაილანდში დაბრუნდა, სადაც ის სასამართლოს წინაშე წარდგა. პლეტნევი 5 ივლისს ტაილანდში პედოფილიის ბრალდებით დააკავეს, თუმცა შემდეგ ირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს და ქვეყნის დატოვების უფლება იმ პირობით მისცეს, თუ ევროპაში კონცერტის ჩატარების შემდეგ უკან დაბრუნდება. სასამართლოზე მან კვლავ თავის უდანაშაულობაზე განაცხადა. მისი თქმით, ის გაუგებრობის მსხვერპლია. My message to my fans. მე კვლავ ვიმეორებ, რომ უდანაშაულო ვარ და ბრალდება სიმართლეს არ შეესაბამება. პლეტნევი 9000 დოლარის გადახდის შემდეგ გაათავისუფლეს. რალის დამტკიცების შემთხვევაში 53 წლის ცნობილ მუსიკოს 20 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. აღსანიშნავია, რომ 2005 წელს მიხაილ პლეტნევი კამერული მუსიკის საუკეთესო შესრულებისთვის გრემით დაჯილდოვდა. უბედური შემთხვევა აღმოსავლეთ ინდოეთში სამგზავრო და ჩქაროსნული მატარებლების შეჯახების შედეგად 56 ადამიანი დაიღუპა და 125 დაშავდა. ლიანდაგებიდან დაახლოებით 10 ადამიანის გამოყვანას სამართალდამცველები ცდილობენ. ავარიის გამომწვევ მიზეზებს კი გამოძიება არ გვაქვს. სამართალდამცველები ტერაქტის ვერსიას არ გამორიცხავენ. ორი თვის წინ მატარებელი მაოისტმა მიამბოხეებმა აფეთქეს. ინციდენტს მაშინ 155 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. კიდევ ერთი ვერსიით კატასტროფა სადგურის დისპეჩერის შეცდომამ გამოიწვია. მან მატარებლების შეცდომით ერთ ლიანდაგზე გაუშვა. ინდოეთის სარკინიგზო გზაზე მსგავსი შემთხვევები ხშირია. გავრცელებული ვერსიით ავარიებს ტექნიკური გაუმართაობა იწვევს. მექსიკაში შეიარაღებული პირები ერთ-ერთ სახლში შეიჭრნენ და დაბადების დღის წვეულებაზე მყოფებს ცეცხლი გაუხსნეს. ინციდენტს ქალაქ ტორეონში 17 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. 18 კი დაშავებულია. დაღუპულთა უმრავლესობა ახალგაზრდები არიან. მათი ვინაობა და ასაკი ამ დრომდე გაურკვეველია. პოლიციის განცხადებით, თავდამსხმელების შემთხვევის ადგილზე ავტომობილებით მივიდნენ. უცნობია მკვლელობის მოტივი. სამართალდამცველების ვერსიით, ეჭმიდანილები ნარკომაფიის წევრები არიან. ავღანეთის დედაქალაქში ათასობით სამართალდამცველია მობილიზებული. ქაბული საერთაშორისო სამიტისთვის ემზადება. კონფერენციას 60 ქვეყნის დელეგაცია დაესწრება. ადგილობრივი სამართალდამცველები შეიარაღებული მებრძოლებისგან თავდასხმას არ გამორიცხავენ. ავღანეთის დედაქალაქში უსაფრთხოების დაცვის გაძლიერების მიზნით ათასობით სამართალდამცველია მობილიზებული, რადგან ხვალ ქაბულში ერთდღიანი საერთაშორისო სამიტი იმართება. ხელისუფლება შიშობს, რომ ბოევიკები შეეძებიან სამიტის ხელისშეშლას, რადგან მაისში მათ სწორედ იმ შენობასთან ააფეთქეს ნაღმი, სადაც მსოფლიო კონფერენცია ტარდებოდა. სამიტის მშვიდობიანად ჩატარების მიზნით სამართალდამცველები და სამხედრო პირები მობილიზებულები არიან. მაქსიმალურად ვცდილობთ უსაფრთხოება გავამკაცროთ.
კუშინ ტერორისტმა თვითმკვლელმა ბაზართან ახლოს თავი აიფეთქა, რის შედეგადაც სამი მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. პარასკევს კი ავღანეთისა და ნატოს ძალებმა დედაქალაქში ნაღმების დამზადების გამო თალიბები დააკავეს. 60 ქვეყნის დელეგატებს შორის სამიში მონაწილეობას იღებენ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი, გაეროს გენერალური მდივანი პანგიმონი და ნატოს გენერალური მდივანი ანდერს ფოგრასმოსენი. კონფერენცია დაძაბულობის ფონზე ტარდება. ნატოს და ავღანეთის ძალები ცდილობენ თალიბების მიერ კონტროლირებადი რაიონების დაკავებას, მაგრამ ბოევიკები პოზიციებს ართმობენ. 2009 წელს ქვეყნის პრეზიდენტმა ჰამიდ კარზაიმ ინაუგურაციაზე განაცხადა, რომ ავღანეთის ძალები 2014 წლის დასრულებამდე უსაფრთხოებისა და სტაბილურობის დაცვაში მთავარ როლს შეასრულებენ. სამიტის მონაწილეები, როგორც მოსალოდნელია, დოკუმენტს დაამტკიცებენ, თუ როგორ შეიძლება უზრუნველყონ უსაფრთხოება. ივნისი ამერიკელებისთვის და საერთაშორისო ძალებისთვის ყველაზე რთული აღმოჩნდა, რადგან 103 სამხედრო პირი დაიღუპა, მათ შორის 60 ამერიკის მოქალაქე. ავღანეთის მოსახლეობის გარკვეული ნაწილი საერთაშორისო სამიტისადმი სკეპტიკურად არის განწყობილი. ეს ყოველდღიურად უსარგებლო სამიტია, რადგან ამით ჩვენთვის არაფერი შეიცვლება. ეს მხოლოდ ხალხის მოტყუებაა. ამერიკის შეერთებული შტატები და სხვა ქვეყნები მიიჩნევენ, რომ ავღანეთის ხელისუფლების გამყარება საომარ მოქმედებებს ბოლოს მოუღებს. ბალი 5 წლის გახდა მაქტიკომის ბრენდის ზიუბილესთან დაკავშირებით ვარდების მოედანზე კონცერტი გამართა. ღონისძიებას ტელეწამყვანი ვასიკო ოდიშვილი უძღვება და ბალის დაბადების დღე ჯგუფის მგზავრებთან და ანაბანასთან ერთად მოწვეულმა სტუმრებმაც გაახალისეს. ბალი გახდა 5 წლის. ვფიქრობ ბალი ძალიან პოპულარია. ყველას უყვარს დიდს და პატრას. ბალი არის ყველგან ახლა საქართველოში, ტელევიზორში, ქუჩაში, სახლში. ბალი არის კომპოტი და მხარეულია. ამიტომ ვაით დღეს. ერთად უოცავ ბალს დავარების დღეს. ძალიან მიყვარს ეს ბრენდი და ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა რომ დღეს ვიღებთ მონაწილეობას და ძალიან კარგია რომ ანაბანას ბავშვები არიან და ჩვენ ვართ, ჩვენი სოლო კონცერტი იქნება და ძალიან ნერვიულობთ, მაგრამ მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ ბალი ბიჭი ჩვენთან არის. 5 წელია იციან რომ არსებობს ძალიან კარგი ბრენდი ბალის სახით და ძალიან ბევრი სიურპრიზი თავაზობს ყოველთვის. ბალი თავის აბონენტებს ძალიან ლამაზი კონცერტი იქნება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ანაბანას ბავშვები, რომლებზეც პირდაპირ არ შემიძლია არ ვთქვა რომ გიждდები თქვენზე ანაბანელებო, ეს როდესაც მე ნახავენ ინტერვიუს იმას ვამბობ. შვენიერი კონცერტი გვექნება და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ისიამოვნებს.